I was born in a country where anything was possible. We celebrated simple freedoms to live. Ფილმი უკრაინული სოფლის ლამაზი ხედებით იხსნება. Რამე ისეთი მინდოდა ზღაპრის სცენასავით. ზღაპარში ბოროტძალად საბჭოთა სისტემა შემოდის, რომლის შედეგადაც მილიონობით გლეხი იღუპება. ფილმის ავტორებისთვის ისტორიული სიზუსტე ძალიან მნიშვნელოვანია. უზარმაზარი ძალის ხმევა ჩავდეთ იმაში, რომ ფილმს ისტორია აკურატულად გადმოეცა. ბევრ ისტორიკოსთან გადავამოწმეთ. Продюсери Иан Игнатовичи ამ თემით დიდი ხნის წინ დაინტერესდა, კარგად შეისწავლა ის და ბოლოს ფილმის დაფინანსებით დაასრულა. წარემოსავლის სიუჟეტი შეყვარებული წყვილის, იურის და ნატალკას ირგვლივ ვითარდება, რომელთაც ახალგაზრდა ბრიტანელი ვარსკვლავები მაქს აირონსი და სამანტა ბარქსი განასახიერებენ. I felt that it was important. გრძნობდი რომ ფილმის საერთაშორისო ვარსკვლავებით და სტილით წარმოდგენა მნიშვნელოვანი იყო, რომ ის დასავლურ აუდიტორიას უკეთ აღექვა. 20 მილიონიანი ბიუჯეტით გადაღებები უკრაინის პროვინციულ ღია ცისქვეშ მდებარე ხალხური ფოლკლორის და არქიტექტურის მუზეუმში, კიევში და ლონდონში მიმდინარეობდა. ავტორები ცდილობდნენ ჰოლოდომორის ტრაგედიის ისტორიული მაგალითი სიუჟეტში არ ჩაკარგულიყო. ძალიან შეგრცხვა იმის, რომ ამ ამბის დიდად არაფერი გაგვეგებოდა. ბევრისგან მოისმენთ სტალინის საშინელება. ხვდებოდით, რომ მის სახელს ბევრი უბედურება უკავშირდებოდა, თუმცა თელგანზომილებას, ტრაგედიის სრულ მასშტაბს ვერ ხვდებოდით. სცენარს კითხულობდა, ხვდები თუ რატომ არ ვიცოდი და ბევრმა დღესაც არ იცის ამის შესახებ. ბრიტანელი მაქს აირონსისთვის სრულიად განსხვავებული ადამიანის იურის როლის შესრულება ერთგვარი გამოწვევა გახდა. სულ სხვა ადამიანად უნდა გადაქცეულიყავი, რაღაც პრიმიტივად, რომელიც შექმნილ სიტუაციაში მარტო გადარჩენის ინსტინქტით მოქმედებს. ტამირ ჰასანი დაუნდობელ საბჭოთა კომისარს თამაშობს. უნდა გამეგო ის მიზეზები, რაც მას ამოძრავებდა, რამაც ის ასეთ ბოროტ ადამიანად ჩამოაყალიბა და აიძულებდა მსგავსი საშენელებები ჩაედინა. სამუშაოდ გრანდიოზული ფერწერული ტილო ჰქონდა. სიყვარულის ისტორია და ჰოლოდომორის თემა. ბოლშევიკური რევოლუციით დავიწყეთ. კიევში ფილმის გადაღებების დასრულების პერიოდი 2014 წელს დაწყებულ საპროტესტო გამოსვლებს დაემთხვა. When we were filming, უკრაინაში გადაღებების დროს ისეთი შეგრძნება გქონდა, რომ ისტორიის ნაწილი ხდებოდით. მართლაც რამდენიმე კვირაში იქ რევოლუცია დაიწყო. ფილმის ავტორებს იმედი აქვთ, რომ მათი ნამუშევარი დასავლეთის აუდიტორიას რუსეთ-უკრაინის ირგვლივ განვითარებული მოვლენების გაგებაში, ზოგადი ისტორიული კონტექსტის უკეთ აღქმაში დაეხმარება. We will be together again.